ძრავს ბუსტი მოსწონს. Просто აი აქ რაღაცა კაკუნობს. კაი კაკუნია, ცუდი კაკუნი არ არის. თვი. მე დავანასტროი, მე დავპროგრამე. 3000 აბარატამდე ვაპარებ ხოლმე რა, რაღაცა გავაფრთხო მაინც. კაკუნის სენსორები სულ ჩახსნილი მაქვს და ესეც არ არის კარგი. ესე იგი 2 დღე გავიდა რაც ეს ჩემი მანქანა განახეთ და სხვათა შორის ხვალ ვაპირებდი დეტალურად მენახებინა რაც გავაკეთე, როგორც გითხარით, იმიტომ რომ ბევრმა ადამიანმა გამოხატა ინტერესი, მაგრამ სამწუხაროდ ესეთები ხდება ხოლმე. დედა მეეტყნა. ბლოგმა გამოხეთკა 3000-ამდე სარავსულ ვარ და დაიწყო რახარუხი და ბლოგში გვაქვს ამხელა ხრელი. ეს დასასრულს არ ნიშნავს, უბრალოდ ეხლა მოტორი გვაქვს საძებნელი და გამოსაცვლელი. ამიტომ ისე გადავარდით დროის საკითხში რა. დილის 6 საათია და გაინტერესებს ან მივდივარ. ეხლა ნამიოქს ჩავაგდებ და თუ მივხვდებით. If you had the one shot, one opportunity, would you capture it? Capture it. Jungle language. Eminem's დედულეთში მივდივართ, დეტროიტში. ძრავი ვიპოვეთ მან და ჩვენი ემასოთხი და მივდივართ რომ შევამოწმოთ და თუ კარგი იქნება წამოვიღებთ რა. წესით და არ გოდეს იმიტომ რომ ბევრი არ აქვს ძრავს გავლილი, რას გაიგებ ახლა. ასაც უნდა იმას დააწერენ ონლაინში. მაგრამ ნახავთ რა 2 საათის გზა გვაქვს დარჩენილი, 2 საათი აქვს გზაში ვართ. ჩავალთ, იმედია კარგი იქნება და წამოვიღებთ. გეუბნებოდნენ შილო, არი გაზაო. აი, ხედავ რა მოვიდა. აი ეს ხრელი აქ არ უნდა იყოს. მეორე მხარესაც იგივენაირი ხრელი აქ, ესე იგი დედა ეტირა. შეგნით გაწყდა ეს ჩვენი შატუნი, ჩამოამტრია ეს ჩვენი პისტონი და მანქანა ისევ იქოქებოდა რა ტრიალებდა და სულ ურტყა ამ ჩვენს M4-ის კედლებს. დაანგრია, გააფუჭა ყველაფერი, მაგრამ საინტერესო იცი რა არის? თვითონ ცილინდრი შიგნიდან რო შეხედო, დაუზიანებელია, მაგათად კლაპნებიც დაუზიანებელია, დაბლითა ეს მოტეხილი როდი რომ მოხსენი, კლადეშიც არისო, აი ძალიან კატასტროფულ მდგომარეობაში, რა თქმა უნდა, ახლა გაფუჭებული იყო, მაგრამ დაფლეთილი და შეჭმული არისო რა. ძალიან კარგი ნამუშევარი იყო ეს ძრავი, სუფთა იყო, რავი, არ ვიცი რატომ უნდა მოსვლოდა ესე, თან ადგილზე, ანუ არც გაზაობდი მესმის რომ აი მაგალითად გახურებული ყოფილიყო და რავი, რომ გაზაობაში მოსვლოდა ადგილზე ვიდექი 3000 აბაროზე წავუგაზე, ესე ვთქვათ და დაიწყო ატეხა რაკარუკი და თქვენც კი ხედავთ რა მოუვიდა. ეს კი არის ჩვენი ახალი ძრავი, რომელიც დეტროიტიდან წამოვიღეთ. M4 ძრავი, მაგრამ ცოტათი განსხვავებული. არის 92 წლიანი S კლასიდან, კონკრეტულად 300 SI-დან. ძალიან ბევრი განსხვავებული M4-ები არსებობს რა. ბევრი რისერჩის მერე ვნახე, რომ ეს 300 SI-დან არის ყველაზე კარგი ძრავები რა. ეს არის, რა თქმა უნდა, ჩართებიდან და კომპრესია რო შეამოწმა მამაჩემმა, პირველ ცილინდრზე ჰქონდა დაბალი. რაც არის ცუდი. ამას რო თავი გავანებოთ, ანუ განსხვავდება სხვა რაღაცებითაც ეს ძრავი, მაგალითად ეს ინტეიკი აქვს სხვანაირი, ფილტრი სხვანაირი, გარშემო რაც უყენია, ყველაფერი სხვანაირი აქვს. რა არის საჭირო ახლა რომ გავაკეთოთ, არის ამ ორი ძრავის დაშლა და ერთი ზაწყობა. ისე რომ კარგად ავაწყოთ თავიდან ბოლომდე და გამოვიყანოთ ერთი კარგი ძრავი რა. ასე რომ კი გითხარით განახებთ მეთქი რა გავაკეთე, როგორ გავაკეთე, მაგრამ უკვე აზრია რა, ყველაფერი მოხსენი, როგორც ხედავთ. არც ძრავი დევს, არც გადაცემათა კოლოფი დევს, არც ჩვენი გამშვები დევს, მოკლედ არაფერი რა. აზრი არ აქვს ამოღებასთან ნაწილ ჩვენებას. ამიტომაც ცოტა კი გაგვეწელება, მაგრამ ჯერ ეს ძრავის ამბავი უნდა მოვაგვაროთ, ავაწყოთ თავიდან ბოლომდე ისე რომ კარგი გამოვიდეს, კარგი რა იმუშაოს, ყველაფერმა ისე როგორც მუშაობდა სტოკზე, მაგრამ უფრო გამძლეთ. და მე რო ავაწყობ თავიდან, დაპირებულ ვიდეოს გადავიღებ, სადაც დეტალურად განახებ, როგორ გავატურბინე ეს მანქანა და იმედია ისე გამოვა, როგორც ჩაფიქრებული მაქვს. დღეისათვის გაგემშვიდობებით რა. კარგად იყავით, აბაჰეთ და აბაჰოთ.